16-17 წლებში, როცა ვიყავ მეორე კურსის სტუდენტი, სიმართლე გითხრათ, ცოტა შემთხვევით მოხდი ISS-ში, იმიტომ რომ მაშინ ასეთი პოპულარული არ იყო, ახალი ორგანიზაცია იყო და მეკონა რომ გასვითი პროგრამისტვის ვიყავ მხოლოდ გასაუბრებისთვის, თუმცა სხვა პროექტებში ძალიან აქტიურად ჩავერთე, მიიღეს როგორც მათი ერთ-ერთი წევრი და მაშინ დაიწყო ძალიან საინტერესო მოგზაურობა, იმიტომ რომ მეორე კურსელი სტუდენტისთვის შანსის მიცემა ბევრ ორგანიზაციას არ შეუძლია და სწორედ მაშინ შევხვდი სპეციალისტ ჩემს მომავალ კოლეგებს, ჟურნალისტებს. ჩავატარე ძალიან საინტერესო მასტერ კლასი, რომლის მენეჯერიც ვიყავი შემდეგ და აქედან დაიწყო ჩემი ასე ვთქვათ მოგზაურობა ბრწყალებში დიდების სამყაროში, იმიტომ რომ მანამდე უბრალოდ ჩვეულებრივი სტუდენტი ვიყავი და ისე ახლა ვარ დილის განაცემის წამყვანი ბიზნესი ბლუმბერგთან ერთად, ასე იგი ჩვენს პატრონებს ვარ ბლუმბერგის ოფიციალური პარტნიორები. ძალიან მომწონს ჩემი საქმიანობა, ყოველთვის წარმოვიდგინე ხოლმე, რომ ესე დიდ სტუდიაში ვიდებოდი და ზაუყვანი გადაცემას, თუმცა ცოტათი უცნაური იყო, როდესაც ეს ყველაფერი რეალურად მოხდა და გამოხსენდა ის ძველი ლევანი, რომელიც მეორე კურსზე ბევრ რაღაცაზე ოცნებობდა და მოკლედ ეს ყველაფერი ახლა და ISS-ის პოლიციას უთხრა რომ მაქსიმალურად გამოიყენო მინისტრო რომელიც ახლა აქვს, იმიტომ რომ არასდროს არ დაბრუნდება ის პერიოდი, ზოგ დროს ძალიან მალე გაივლის და უკან მოიწევიან, მინდა რომ ძალიან კარგი გამოცდილება ჰქონდეთ და ბევრი კონტაქტი და ადამიანები და თავარია, იმიტომ რომ დღემდე მეგობრობ ჩემს ყოფილ ISS-ის წევრებთან ძალიან კარგი ურთიერთობა მოყვს და დარწმუნებული ვარ რომ ყველა ადამიანისთვის თავარი მაინც ეს არის ის ურთიერთობები რომელსაც იძენს ამ ორგანიზაციაში და მოკლედ ყოველს უსურებ წარმატებას და იმ პროფესიის პოვნას რომელიც მას ძალიან მოწონს და მაინტერესებს. მადლობა.